დღეს ვანოს შოუში ნახავთ. ეს რას ნიშნავს? ასეთ რეპრესიებს არ ველოდებოდი. აი მე მაგალითად არ დაგიმალავთ ქალბატონო მანანა და ველოდებოდი, ველოდებოდი. ეგ თქვენ ახლად განქორწებულ საზოგადოებას გიკვირთ ამათი უმსგავსობა, თორე ჩვენ უკვე ერთგვარ აზარტში ვართ შესული. როგორ ვიყიდე გმირად, გვიყიდე მარტივად, მაგრამ შუა გზაში მიგვატოვე. ვითომ გონიერი, ბედნიერი ერი, დაყავი და მერე იბატონე. გამარჯობა, თეა დეიშვილთან რეკავთ? დიახ, თეა დეიშვილთან რეკავთ. მე ვარ კახი კავსაძე და ჩემმა შვილმა თქვა ფეხზე ავდექიო და მივხვდი რომ მილიონი მოვიგე. ნამდვილ გმირებს აშავებენ, ისტორიას აყალბებენ, ცხრა ძმასაც კი პიარისთვის განწირულად აცხადებენ. გიორგი ანწუხელიძე უაზროდ გაწირული ვიღაცის პიარისთვის. ერეკლე მეფეს მეზარბაზნეები აღარ ჰყავთო. რო თქვა, ეგ კაცი იყო ნამდვილი გმირი, თორე ცოტნე დადიანი იყო პოპულისტი, პიარზე ორიენტირებული რადიკალი. რა გასწავლე ერთი ისეთი მე შენ? შენ მეგობარსაც რო უნდა ვასწავლო, თან ჩემს მანქანაში და თან საღამოს საათებში. ქართველო რომ ხარ არიფი, მაგიტომ დარჩი ღარიბი. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმომდგენია PSP. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.